მე განათლებით ვარ პედაგოგი და მონაწილეობდი მოღვაწეობდი სხვადასხვა სფეროში ვიყავი მასწავლებელი სკოლის ხელმძღვანელი და მართლმადიდებლურ ორგანოებში ბოლოს გავხდი ჟურნალისტი ტელევიზიის გაზეთის შემდეგ ტელევიზიის დამფუძნებელი და ამავე დროს რეპორტიორიც ვიყავი ამ დაფუძნებასთან ერთად ოჯახი, ჩემი ოჯახი შედგება 4 შვილისაგან. ძირითადი ოჯახი ეს არის. მეუღლე, ორი შვილი მყავს და იმ შვილებს და მეუღლე მყავს და შვილები სულ ვართ 8 წევრი. ჩემი ცხოვრება რომ თავიდან იწყებოდეს ბავშვობიდან მიზნად ჰქონდა სამი პროფესია. ერთი იყო ისტორიკოსობა მინდოდა, მეორე ჟურნალისტობა და მესამე იურისტობა. ორი აქედან ავიხტინე პროფესიით ვარ ისტორიკოსი, საქმიერობით გავხდი ჟურნალისტი და მესამე პროფესია არამითვისებია იურისპუდენცია, მაგრამ იურიდიული მონაცემით შეიძლება ერთ კრახა იურისზე მაღლა ვიყო. მოვლენა რომელმაც შეცვალა და ასე ამის თქმა მე არ მგონი ასე მოვლენა არ ყოფილა რომელსაც მე შევეცვალა. მე დაბადებიდან რაც ვიყავი ისა ვარ დღესაც. გადაცემა რა მაქვს და მოგზაურობა და ციგნის კითხოს თუ ჩატრი კიდე გადაცემად უციგნოთ არ შემიძლიათ. კრიტიკა ჩემთვის არის გამომაფხიზლებელი. რა თქმა უნდა, კრიტიკა არავის არ უხარია. მაგრამ მე შეგნებული მაქვს, რომ თუ მაკრიტიკემ საქმიანად, ეს კრიტიკა უნდა მივიღო. საკუთარი თავი სხვა პროფესიაში არ წარმომიდგენია. სხვა პროფესია მე გითხარი, სამი პროფესია მქონდა არჩეული და ამ პროფესიაში წარმოდგენილი მაქვს ჩემი თავი და მივაქცია კიდე სამ პროფესიას. არა. არა თუ არ ჩავთვლით წვრილმან რაღაც რაღაცეებს ეს თუ არა ისეთი მნიშვნელოვანი რომ არამედ რომ არის ეს ასეთი საერთოდ ღია კაცი ვარ. დაცხოვრება შეიძლება არ მაქვს. ბავშვობაში ვიყავი ცოტა დაუმორჩილებელი. სკოლაში მაგალითად იულად არ მორჩილებოდი მასალებს. მაგრამ არც დამოქვეყნების დამაქცევარი ვიყავი. უფრო უჯექი წინგს სახში ვიდრე თამაშობდი და მე ამ წიგნიდან ამოღებულს ხშირად მასალებს ვაყენებდი ხერხულ მდგომარეობაში ჩემი კითხვებით. სიყვარული სიყვარას ყველა ადამიანს აქვს სიყვარული და მეც მქონია. ჯერ კიდევ სკოლაში მეც ვიასეთ სიყვარული ეს ალბათ გატაცება იყო. მერეს ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ ნამდვილი სიყვარული გაჩნდა და ის დღეს ჩემი მეუღლეა. შიში მე შეიძლება ვთქვა რომ უშიშარ ადამიანად თვლი თავს. არ მეშინი არაფერს ახლა თუ არსებობს ასეთი რა მაგალითად გელი რო შემთეს და ვეფხვი ეს სხვა რამეა მაგრამ ადამიანთან ურთიერთობაში როგორი კაციც როგორი ძლიერიც არ უნდა იყოს არ მეშინი. მე და სამზარეულო ძალიან ახლო მეგობრები ვართ. თითქმის ყველა კერძის კეთება მეხერხება და არც მეზარება. კომფორტული განებო ჩემთვის არის სიწყნარე და კარგი ბუნება. ციგნი ჩემთვის არის ყველაფერი. მე ბავშვებს ერთ კიდევს სკოლის მოსავლე არ ვიყავი, როცა წიგნს კითხულობდი და დღემდე ასაკის მიუხედავად უციგნო ცხოვრება არ შემიძლია. რომელ დავით აღმოჩენილს. ადამიანის ცნობათაგან ჩემთვის მნიშვნელოვანია სამართლიანობა, სიმართლე და სამართლიანობა. თავისუფლება ჩემთვის არის ყველაფერი. მე თავისუფლად ადამიანად დავიბადე და
ალბათ ასე მოკდა. საშუალო. მომაყოთ ჩემი პატიოსნებით. ბაღიზიანებს უვიცობ. ვერდები კონფრონტაციებს. ფიქრი ჩემი განუყოფელი ნაწილია. ფიქრის გარეშე ვერაფერს ვერ მიაღწევ, იმიტომ ჯერ უნდა მოიფიქრო და მერე განახორციელო. კომპრომისი ჩემთვის მისაღებია. როცა ვხედავ, რომ კომპრომისი აუცილებელია, აუცილებელია წავალო, არა, არ ვარ ჯუტი. ჩემთვის რა შეცვალა კონდორავისმა და სამი თვის განმავლობაში გარეთა გამოსულა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ყოფილა იმ გაგებით, რომ მე მიჩეული ვარ, ალბათ ნახევარსაუკუნეზე მეტია გარეთ ვარ. სტუდენტობა, მუშაობა და ეს პირველი შემთხვევა იყო, როდესაც სამი თვის განმავლობაში სახლში ვიჯექი და ამან ფსიქიკური გავლენა მოახდინა ჩემზე. ჩავთვალე, რომ მე დავამთავრე ცხოვრება და აღარავის ვჭირდი. ჩავა საკუთარ თავს რომ ვიცნობდი, ეს არის ვაზრებ ხშირად, მაგრამ ვერ ვასრულებ, ცოტა მომთმენი უნდა ვიყო. და ბოლოს უსურებ ჩემ ქვეყანას, ჩემ სამშობლოს, თავისუფლებას, სიყვარულს, სიხარულს და გამარჯვებებს.